მოგესალმებით ჩემო ძვირფასებო და ჩემო კარგებო, ჩემო მშვენიერებო, ვნახოთ დღეს ჩვენ ჩვენი ამ ერთი თვის განმავლობაში, ხო, მთავარი ცვლილება ამ თვის, ვინც უყურებს ახლა, ყველაზე მთავარი ცვლილება რა იქნება, ვინც მე კიდე არ მიცნობს, მე მქვია ვალენტინა ბარბაკაძე და დავიწყოთ ახლა ჩვენ. ვნახოთ რა ენერგიებში იმყოფებით ახლა თქვენ და მე ვნახოთ თვის მთავარ ცვლილებას. ჯერ ვნახოთ რა ენერგიებში ხარ. აქ ჩვენ გვაქვს მოკლე გაშლები, გრძელი გაშლები გვაქვს ჩვენ სხვა არხზე. ნუ აქ შემიძლია გითხრათ თქვენ, რომ რაღაცა გაქვთ არჩევანი, ფიქრობთ რა აი მართლა ცვლილებაზე. რაღაცა შეიძლება შეჩერებული სიტუაცია გაქვთ სასიყვარულო თემაში, ჩემო ლამაზებო, ზოგისთვის შეიძლება იყოს ფინანსური თემაც რა. ან დაჟე კიდე ნახათ კიდე რა მაქვს, იცით, თქვენთვის რა ინფორმაცია არის. აი აქ თქვენ გაქვთ როგორი სიტუაცია ეხლა, შეიძლება ზოგი დიდი ხანი არის მარტო. რატომ მომდის ეს ინფორმაცია? იმის მიუხედავად, რომ მაგას ჰყავს ვიღაცა. და არჩევანის წინ დგახართ თქვენ, რომ ჩემთვის აქ რა არის უფრო კარგი. დავასრულო თუ რა ვქნა, ხო, აი ნუ ხო ვთქვი აგერა მეფე. კი, მეფე, რომელიც არაფერს არ აკეთებს, დიდი ხანია. ეს მეფე, რომელმე არ მოქმედებს და თქვენ ამიტომ დგახართ რაღაც ესეთ მომენტში, რომ ელოდებით, დიდი ხანი ელოდებით, მაგრამ არაფერიც არ ხდება და ამიტომ ხართ ეხლა არჩევანზე. არჩევანზე, ხო, დავასრულო თუ რა გავაკეთო? ხო. დავასრულო თუ დავეხო. აქ მაღალ ძალებს თხოვ თქვენ ნამდვილად, რომ აი დამეხმარეთ რა, გამომიყვანეთ ამ მდგომარეობიდან, იმიტომ რომ უკვე აღარა მაქვს მე ჩემი რესურსი დავიღალე. აი ეგეთი რაღაცა მოდის აქ, იმიტომ რომ როგორ არის, იცით, აი დაიღალეთ თქვენ იმით, რომ პრინციპში სულ არჩევანი, ანუ თქვენ უნდა გადაწყვეტოთ სულ რა, აი ეს გრძელდება დიდი ხანი რა. აი თითქოს როგორი მომენტი, იცით, რომ რა ქვია, გავაგრძელო, დავასრულო, გავაგრძელო, დავასრულო. უკვე აი არ იცით თქვენ პასუხს ვერ პოულობ და აქ სთხოვთ მაღალ ძალებს, რომ დამეხმაროთ. კი, იმიტომ რომ ძალიან დაიღალეთ, მართლა დაიღალეთ ძალიან, ამდენი ნერვიულობით, ამდენი მონატრებით, ამდენი ლოდინით, ამდენი აი ნუ ვერ იღებთ იმას, რაც თქვენ გინდათ. ეტყობა ურთიერთობიდან, ამან უკვე გადაგღალა. ნუ არ ვიცი, სიგნიფიკაციას მაჩვენებენ ასეც. ნახოთ ახლა რა სფეროში გვაჩვენებენ ჩვენ მთავარ ახლა თვის მთავარ ცვლილებას. ნახოთ ახლა მაჩვენეთ ახლა წლის მთავარი ცვლილება ასეთი ადამიანისთვის. ახლა რა იქნება? ნახოთ ახლა ჩვენ რა იქნება ასეთი, რომ ამ თვეში, რომელიც იქნება თქვენ თვის მთავარი ცვლილება. თვის ძალას მოიკრებთ. ოხოხოხო, აი გადასცო აქ დაჟე და არაფერიც აღარ გამოვიღებ. ნახეთ რა მაგარი არკანები. პირველ რიგში ნახეთ ძალა 19 და ტუზე არის კვერთხების. ეს სილამაზე რას ნიშნავს? მთავარი ცვლილება იქნება ის, რომ თქვენ აუცილებლად მოგეცემათ ძალა, რომ მიიღოთ სწორი გადაწყვეტილება. აუცილებლად აქ ესე იგი იმდენი საბედნიერო მომენტები და მოვლენები იქნება თქვენ ცხოვრებაში, იმდენი ენერგია წამოვა თქვენსკენ, იმდენი სიახლე წამოვა თქვენსკენ, რომ თქვენ იქნებით სრულიად ბედნიერი. აქ გაიხსნება თქვენი ქალური ენერგია, თქვენ გამოანათებთ, თქვენ დაენახვებით, თქვენ დაგინახავენ, თქვენ გამოჯამრთელდებით, ანუ თქვენ გაარკვევთ ყველაფერს აბსოლუტურად, რაც გაწუხებდათ, იმიტომ რომ აქ თქვენთვის ეს სიტუაციაც ალბათ იყო საჭირო, იმიტომ რომ აქ ბევრი რაღაცები გამოიარეთ, ბევრი რაღაცები ისწავლეთ, აქ უკვე მაღალი ძალები დაადგნენ თქვენსკენ, იმიტომ რომ ნამდვილად საკმარისი არის უკვე, რომ თქვენი აი ეს წამება და აი ეს ყველაფერი რაც კი გაიარეთ, აი ამიტომ აი ძალიან უძლიერესი ენერგიები შემოდის თქვენთან, აი გუშინაც რო გავაკეთე გაშლა, ისიც უყურეთ თქვენ იქაც დაინახავდით ამ ენერგიებს, მაგრამ აი რაღაცა სიძლიერე პლუს კიდე ვიღაცას გაიხსნება აი ეს გულის ჩაქრა, ნახეთ აქ როგორ არის. გაიხსნება აუცილებლად რა, რაღაცა წამოვა უდიდესი ენერგია. აი თითქოს რაღაცა გამოანათებთ, აი რაღაც გაახალგაზრდავდებით. აი იცით რა არის შინაგანად, რაც არის შენში, ხო? რაც არის შიგნით, ის არის გარეთ. ის გამოდის გარეთ, ხო? აუცილებლად თქვენი სინათლე, თუ შენ გულში გაქვს სიბნელე და თუ შენი გული არის ჩაკეტილი, ვერაფერს ვერავის ვერ დაანახებ შენ რა. აი ეს არის ძალიან მაგარი რაღაცა. ნუ აი ნახათ აქ ენერგია მოდის, ენერგია რაღაც სასწაული ენერგია მოდის თქვენთან ივსებით, აი პოზიტიური ენერგეტიკით თქვენ და ეს რა თქმა უნდა მოგიტან ძალიან დიდ წინსვლას. ნუ მოდით კიდე ახლა ვნახოთ ერთ კარტს ამოვიღებ ახლა თქვათ, აი რა სფეროს უფრო. ნუ აქ ყველა მთლიანობაში. აქ კიდე მაღალი არკანები, სიყვარული. თქვენ ცხოვრებაში მოდის უდიდესი სიყვარული, იმიტომაც გითხარით მე თქვენ, რომ აი აქ ნახეთ გული გაიხსნა, თქვენი სიძლიერე, თქვენ გაუძელით ამდენ პრობლემას და ამიტომ შეიძლება ზოგს მართლა ურთიერთობაში ჰქონდა ეს პრობლემები, იმდენ რაღაცას გაუძელით თქვენ, რომ აი სიტყვები არ მყოფნის, მართლა მგონი რუსულადაც რო ვილაპარაკო ახლა არ მეყოფა იმდენი სიტყვები, რომ რა ენერგიები აქ ტრიალებს რა, რომ აი ისეთი რაღაცა, რომ აი რა გითხრათ რა. სიყვარული მოდის, წინსვლა მოდის, ენერგია გეძლევა ყველაფრის თუ რამე გინდა, სურვილის ასრულება, კი ბატონო, აუცილებლად იქნება და მთავარი მოვლენა აქ არის იმისი, რომ თქვენში გაიხსნება აი რაღაცა ულევი ძალა და რაღაცა ძალიან აი ძალიან დიდი სიხარული, ძალიან დიდი სიხარული მოდის თქვენ ცხოვრებაში. აი უდიდესი სიყვარული, უდიდესი სიხარული. აი რაღაცა რა ვიცი მე, წინსვლა, გულისკენა მიდეს ღმერთო. არა. ძალიან მაგარი ენერგიები, ჩემო სიხარულება აღარც გავაგრძელებ, ასე დავტოვებ. იყოს ეს ბედნიერება აქ და რა თქმა უნდა თქვენსკენ წამოვიდეს.